ჩვენი დაგლეჯვა და განადგურება გადაწყვიტე რა. ზოგადად კულტურული ცხოვრება ახალციხეში ჩემთვის ძალიან ტკივილიანი თემაა. სულ რა დაუჯექით, ფიქრობთ, მოდი რა გავაკეთოთ, რითი გავხალისდეთ, რაღაცა ისეთი რომ ხალხი გამოვაფხიზლოთ, ახალგაზრდები ჩავრთოთ ამ ყველაფერში. რატომ უნდა მიდიოდეს ახალგაზრდა თბილისში იმის გამო რომ გაერთოს და საკუთარი თავის ასე ვთქვათ რეალიზება მოახდინოს გართობის ან ესეთი კულტურის მხრივ, როცა ქალაქი სრულიად გიწყობს ხელს. ქალაქში არ არის ისეთი ადგილები, სადაც ძალიან გამოამჟღავნებ შენ თავს სიტყვაზე. რა არ არის ისეთი ადგილი? ძალიან ბევრი ჰობი აქვს სიტყვაზე ანისაც, რომლის გამოამჟღავნებასაც ვერ ვახერხებთ, იმიტომ რომ უბრალოდ არ არის ეგეთი ადგილები რა. და მაგიტომაც აი გიქნებოდა ჩვენი სრული, რომ ალბათ ისეთი ადგილები არსებობდა, სადაც მარტო ჭამოსმის ამბავი არ იქნებოდა. როდესაც იგეგმება მაგალითად სიტყვაზე ახალციხელობის დღესასწაული, ხო? იქ ჩვენ აუცილებლად ჩავთვალეთ ის, რომ ყველა თაობის ადამიანისთვის ყოფილიყო მისაღები, ასე ვთქვათ, ეს ღონისძიება. ამიტომ მოიწვიეთ როგორც ეს კლასიკური შემსრულებლები, რასაც ჰქვია ცნობილი შემსრულებლები, ქართული ხმები, თბილისის ბიგბენდი, თავიანთი სოლისტები, შვიდი სოლისტი და ასე შემდეგ, ასევე ახალგაზრდობისთვის ფიქრობ უფრო მეტად საინტერესო მომღერლები, იუმორისტები და დიჯეი. არავინ არ იცის სხვათა შორის, მაგრამ მე ძალიან მიყვარს ცეკვა. და ეგ არის რომ სიტყვაზე ქალაქში მარაში შემიშალა ხელი იყო, რომ არც არავინ არ იცის, იმიტომ რომ იმდენად არ მქონია რაღაცნაირი გარემო ეგეთი რომ გამომეხატა, რომ აი მე ცეკვა. ანი ვიცის მარტო რომ თუმე მე ცეკვა აი ეგეთი მომენტია რა. ორივეს გვინდა და ყოველთვის რომ ყოფილიყო სკეიტპარკი. და რეალურად არც მოითხოვს სკეიტპარკის მოწყობა, ძალიან დიდ ხარჯებთან არ არის დაკავშირებული. და ნუ ადგილი და ტერიტორიაც ბევრია ახალციხეში, როგორც ამახსენეთ. გონიერო ყველაზე მიძინებული ქალაქი არის ახალციხე. და ვინც განაგებს ამას, ჩემი აზრით მათი მხრიდანაც უნდა იყოს დაინტერესება და არ უნდა შემოიფარგლოს მარტო ქართული ხალხური ცეკვა სიმღერით. მე არ ვფიქრობ, რომ რა ქვია, მაინც და მაინც მუნიციპალიტეტი უნდა იყოს რამის შემქმნელი, განსაკუთრებით მაინც ხელოვნებაში. რაღაცის ხელშემწყობი შეიძლება იყოს. საერთოდ ეს დამოკიდებულება არ მომწონს, რომ ვიღაცამ რაღაცა უნდა გაუკეთოთ მათ. აი ეს არასწორი მიდგომა არის, მე ასე ვფიქრობ რა. მგონია, რომ ისეთი სიტუაციებია ძალიან ქალაქში, რომ ბიჭებში მით უმეტეს, მე ეგეთი თავეჭრება რჩება, რომ რაღაც ძნელია სიტუაციაზე თქვა, რომ სიტუაციაზე მე არ მინდა ეს სმა და кейფი და სიტუაციაზე მაინტერესებს, არ ვიცი, ხატვა. მეორე ვარიანტი ის არის, რომ სულ რო თქვა და სულ რო არავინ არ გიშლიდეს ესე ხალხი ხელს, ადგილები არ არის რომ ეს ყველაფერი გააკეთო, იმიტომ რომ როცა რაღაცა გაინტერესებს, თანამოზიარე გჭირდება.